ჩვენდრომდე მუშაობდით დაწესებულების შენობაში ვიღებდით სწრაფ ანტიგენ ტესტს და PCR ტესტს. ჰქონდა ორი ბრიგადა მაგისტრის გამოყოფილი თანამშრომლების. დამატებითი ბრიგადა იყო გამოყოფილი ჯგუფი რაიონებში, სხვადასხვა რაიონებში გამოძახება ადგილზე, სასტუმროებში და სხვადასხვა დაწესებულებში, რომელიც ადგილზე ვიზის მოხორციელებით. ვინაიდან საფულის სეზონთან დაკავშირებით სიცხეა და მოსახლეობას უწევს დიდ რიგებში ყოფნა და შესაბამისად რაღაც დისკომფორტს განიცდიანეს აღნიშნული პაციენტები, მაგისთვის გადაწყვიტეთ, რომ მოგვეწყოთ დამატებითი სივრცე, სადაც სამი ჯგუფი განთავსდება. PCR-ზე ადგილზე მუშაობს ერთი ჯგუფი, ხოლო სწრაფ ანტიგენზე მუშაობს ორი. დაახლოებით ჯამში კეთდება დაახლოებით 150-მდე PCR ტესტი კეთდება საქართველოს. Da, strategia este să stea aflat și givera o denumit. Da, da, stură, vii statistica, matul, ops, și dar e bine, 1% uat cam ce te văd cu magram, am bolopit, am zis, am zis, am zis, am zis, am bolopit, și tot am bolopit. Sami s-a zis vaccinația de ușor, Sinopharm, Sinovac, da, Pfizer, tipis vaccinație. Sami s-a zis vaccinația de bomartuia nu va rezali în Magali, am atât de pedagogie, vii vaccinația să se va hoți elept. Bomartuia nu va zali în Vidia, se rând cat, da, rață pro drogadis, metad იმატებს სულეთა რაოდენობა. არის ინფორმაცია, რომ სოფლის ექიმებს დაევალებათ და ადგილობრივად მოახდენენ ამბულატორიებში ვაქცინაციის პროცესის განხორციელებას. რაც შეეხება ბორჯომის სამედიცინო ცენტრში, გააჩნია მომართველობა, როგორ იქნება და რამდენად შეიძლება მისი მართვა. თუ იყო აუცილებლობა, ჩვენ გადავხედავთ მაგ წინადადებას და შეიძლება დავამატოთ კიდევ ერთი ჯგუფი.